ავტოელექტრიკი არის ავტოელექტრიკი და დიაგნოსტი არის დიაგნოსტიკი. კაცმა შეიძლება აკეთებოდეს მარტო დიაგნოსტიკა და ელექტრიკობა მანქანაში არაფერი არ ესმოდეს. ზუსტად მასზე ავტოელექტრიკს შუძლია მარტო ელექტრიკობა მანქანის იცოდეს იდეალურად, მაგრამ დიაგნოსტიკის იგი არაფერი არ იცოდეს საერთოდ. მე თუ დიაგნოსტიკას ვაკეთებ მანქანაზე, მე ახლა რაც ელექტრიკობა ვიცი, ეს არის უკვე ჩემზე, ჩემ დამოკიდებულება, ვისწავლი მე მაგას თუ არა. კი, ვაკეთებ მე მაგას, მაგრამ პროშივკა, ბლოკის ჩაწერა და იგი აქ ეს უკვე სხვა რაც არის უკვე, ეს უკვე სხვა ადამიანები აკეთებენ მაგას. მე ყველაფერს ამ ცხოვრებაში ვერ გავაკეთებ. შეიძლებაც გავაკეთო თუ ვისწავლო. აი როგორც სტომატოლოგი არის სტომატოლოგი, კბილის ტექნიკი არის კბილის ტექნიკი. აი თუ გინდა უფრო კარგად აგიხსნით, აგერ ჩემი ისი ძე რომ არის გუჯა შეიხი, ხო? ყიდის შამპურებს, ნარდებს, ყიდის კაცი, ხო? ბიზნესს აკეთებს მაგაზე, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე გუჯა შამპურებს და ნარდებს თვითონ მისით აკეთებს. ხო? არა, მასე არ შობა, საცხან ზაკაზს იმას აძლევს კაცი და ხალხი უკეთავენ და ეს გუჯა პროსტო მაგას ყიდის. ეს იმას ხომ არ ნიშნავს, რომ მე გუჯა იმინა აკეთებს ხომ? წვადის იმას და.